바보야. 쟤는 우프로스인 바보야. 둘레 간특함이 못할 걸 고필라. 내 호름에 호름 바시 세작되네. 세기 호름이 암호하네. 호름이 메타우리. 예. 잘못쇼빗 메스 캐디서 인간하워. 세다 마훈 세티 아리사 세티. 예. 호다 간특함이 못할 걸 고. 이 미시 세기 비자 체메비. 네, 이렇게 마마 쳄이 쳄갑다. 쳄이 오자힘. 오늘 쓰리워 다디오다. 다사스메네브랏 고데르디스 우글 테힐스. 티스 슈아 세존이로 이츠레보다. 우코 이츠레보다 조임이. 아무디오다 바리단 할힘 티단. 네, 쳄과 이마르테보다. 심가르비 이마르테보다. 다아코라. 네, 에세 쉼덱. 상대로 소라리스. 로디스 이츠레보다 조임이. 칼레디 사제모트레 이크레보다 차이케 마마카세비스 이크레보다 차이케 ну ихла асе ту исе мелко вицоди картули цепа როგორ სრულდება და ქალაქის შესრულებით იყო ეს ყველაფერი და ეს აქ ვერ ნახე იცით ხედავ რომ ქალები ცეკავენ ცალკე და სიმღერი თუ არა საერთოდ ამგერად მამაკაცები ცეკავდნენ ცალკე და მან ძალიან დამაინტერესა მე რატო თუ ქართული სხვა ცეკვები იცეკვებოდა ქალაქის შესრულებით რატო არ სრულდებოდა ეს სხვა ამ კუთხისათვის დამახასიათებელი ცეკვა მე დროთა განმავლობაში გავირკვია რა საკვირელია გავირკვია რომ ალბათ თურქულმა რეჟიმმა ალბათ აი მუსულმანურმა სარწმუნოებამ განაპირობა რომ ესენი გაეთიშათ იცით და ამიტომაც მოხდა ეს თავის ზოლზე იქნებოდა რომ ეს ჩვენი კუთხის ხალხი ქალიც და ვაჟიც წვილად ცეკვავდნენ მაგრამ ამან განაპირობა რომ გაითიშა ეს იცით რომ დავინტერესდი იმით რომ ისე აღმედგინა ეს ალბათ ისე როგორც ეს იყო თავის ზოლზე ჩვენმა წინაპრებმა შექმნა ეხლა იცით ზოგი იძახის რომ მე შეასრულე პირველად მე არა ასე არ არის ეს საუკუნეებია ახლა სამას წინ იცით ძალიან ძირძველია ძალიან ძირძველი იმიტომ რომ თვითონ მოძრაობებს ვერცხა ხედავ ის ქართულია იცით მეორეა ისეთი რაღაც მოძრაობები შეტანია რაც ალბათ ქართულს არ აგავს კი ნამდვილად არ აგავს არ გავთან გავლენა დია გავლენა იყო და ამას ზუსტად შეიძლება ყველაფრის დახვეწა დაზუსტება და შემდეგ დროთა განმავლობაში კიდევ უფრო გავერკვია კიდევ უფრო ჩავწვია მომებში მომიხდა ამ ცეკვის ისე იგი უფრო დახვეწა აი ეს უცხო ელემენტების ესე იგი მოცილება ამიდან თუ შეიძლება ითქვას ასე შემდეგ ამისა მარცვლად იმ მოძრაობებისა ქართული ილეთებით შევსება ახალი ილეთების მონახვა დასაკვირველი იქედან გამომდინარე რაც ამ ცეკვას ახასიათებდა ბატონო ენვერ თქვენ აი დღეობებზე ნახულობდით ცეკვას მე როგორც ვიცი მაშინ ანსამბლები არ იყო და უფრო მეტად ინდივიდუალური მოცეკვავები გამოდიოდნენ მე მაინტერესებს ცეკვებს დასახელება რა ჰქონდა აი იმ ცეკვებს რომელსაც ისინი ასრულებდნენ აი საუბედუროდ რაში იყო საქმეჩემო ძვირფასები აი ამ ცეკვას არ ჰქონდა სახელი ერთი სახელი არ ჰქონდა აი ხოჩახელა იყო ასეთი მუსიკოსი მეჭიბოლი უფროსწარა იმას მისცემდნენ დაკვეთას რომ დაუყარი ყოლ სამა მეორე აზრდა დაკვეთას დაუყარი დისკი მე ეხლა მე დამიკარი თოფალოვინი ან მე დამიკარი შეხტომილა ხოდა აი ესე შემდეგ ხოდა მე მართაც რო უყურებდი ხედავ ცეკვა ერთი ალბათ რითმი ერთია მელოდიები კი იცვლება მაგრამ რითმი ერთია ხასიათი ერთია აი ამაშია საქმე და თურმე ეს ილეთების დასახელება აქაც აბა თუ დაუკვირდი თქვენ თოფალ ოინი ეს არის თურქული გამოთქმა და ნიშნავს ყოჭლის ცეკვას აი ეს მოცეკვავე რომ გამოდიოდა ცდილობდა რომ განესახიერებია ყოჭლი და ყოჭლისათვის დამახასიათებელ მოძრაობებს აკეთებდა მეორე ყოლ სამას რომ ამბობდა
ხოლ თურქულად არის მკლავები, სამაკი ვიცით, რომ სამაა და ეს ცეკვა არ და როკვა არის. დიახ. და იმის ცეკვაში ნახავდით, აი მაგის შესრულებაში ნახავდით უფრო მეტ ხელების მოძრაობას, იცით, ხელების ცეკვას, ხელების რაღაც საინტერესო ისეთ მოძრაობებს და ამით ესე იგი ეს ჭარბობდა, ხელების ცეკვა უფრო ჭარბობდა თქვათ სხვა მოძრაობებს. ეხლა შეხტომილა თქვათ, ეს ხოსუფთა ქართულია, შეხტა და გადახტა და გადმოხტა დახურით ესეთ, აი იმას ეს ახასიათებდა. მაგრამ ერთი ილეთით, ერთი ილეთით კი არა შეხტომილა, ეს კეთდებოდა სხვადასხვა მოძრაობებში, სხვადასხვა ილეთით, ძალიან საინტერესო სხვათა შორის, ცოტა რთული გასაკეთებელიც, რომ შეხტომილაც იყოს, მუსიკაშიც იჯდეს, რიტმშიც იჯდეს და ხასიათიც ახლდეს ამას ყველაფერს. დისწირმე კიდევ ასეთი იყო, დისწირმე, დისწირმე ეს არის მუხლის ტეხვა. აი ეხლაც შეხვდებით ცოტა შორის დღეს თანამედროვე იმაში, რა ქვია, განდაგანაში, აი მაგ მოძრაობებს, მაგ მოძრაობებს შეხვდებით და მახასიათებელია და ქართულია ცოტა შორის. დისწირმე თვიემე ეხლა მუხლის ტეხვას ნიშნავს. ნუ კიდევ რა ეხლა, აი ეს იყო ძირითადად და ამან დამაინტერესა მე, რომ ესე იგი რა, ალბათ ერქვა თავიზოზე ამ ცეკვას ერთი სახელი, როგორც ისე, როგორც დღეს მაგალითად ცეკვა ქართული თქვათ, მოხეური ცეკვა და ასე შემდეგ, და ამას არ იყო, ამას ერქვა 15 სახელი და იყო ერთი ცეკვა. ბატონო ენერ, როცა თქვენ პროფესიონალი ქორეოგრაფი გახდით, თქვენ პირველმა დადგით ცეკვა, რომელსაც დაერქვა განდაგანა. მაინტერესებს, როგორ გაკეთეთ აი ყველაფერი, როგორ გაერთიანეთ, მოკლე ისტორია თუ შეიძლება და რატომ დაარქვით განდაგანა? თქვენ დაარქვით თუ სხვა? როდესაც გადავწყვიტე, რომ ამისაგან გამეკეთებია ცეკვა, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა, იცით, რა გაკეთებულიყო ცეკვა, იმიტომ რომ ხედავ, სული ქართულია შიგა, მოძრაობა ქართულია, მაგრამ უშინაარსოა, აი რა შეასახა. არ იკითხებოდა ცეკვა, გაუგებარი იყო ეს. ესე იგი, სულ სხვა ენაზე იცეკვებოდა, ილაპარაკობდი, მეტყველებდნენ თუ შეიძლება ასე ითქვას სხვანაირად. და ამიტომ გამინტერესი, რომ გამეკეთებია ცეკვა ისეთი, მაგალითად როგორც ცეკვა ქართულია, აი მამაკაცი და ქალის შესრულებით, კრდემა მოსილება, ესე იგი დარბაიშლება, ესე იგი პატივის ცემა, ტრფიალი და ასე შემდეგ. და ზუსტად აი ამ შინაარსის ცეკვა გაკეთდა სხვათა შორის. ქალვაჟის გააშიყება, ესე იგი ტრფიალი, მაგრამ ცოტა განსხვავებული ცეკვა ქართულისაგან, იმიტომ რომ აჭეველი მთიელი მამაკაცი ცეკვავდა ქალთან, იცით, მთიელი მამაკაცის მოძრაობა და ხასიათი სულ სხვა არის. ხოლო შინაარსი ის არის, რომ სატრფიალო უნდა ყოფილიყო. ეხლა დაიდგა ეს ცეკვა ჯერ დუეტად, მერე გამასიურება და ამ დუეტის შიგჩაცმა, ამას ბოლოს და ბოლოს სახელიც ხომდა ქონოდა, ის ასე ხოლმე დავარქმევდით, ამას მრავალ სახელს ხოლმე უწოდებდით. მე ბევრი ვიფიქრე და სხვათა შორის ბატონი არჩილი ერთი პერიოდი, აი ეს წლები, ეს 45 წელია, არჩილ ჩხარტიშვილი, არჩილ ჩხარტიშვილი რეჟისორი, დიახ, ცნობილი რეჟისორი. მე ორ სიტყვით იმიტომ თქვი, რომ ვიცი, რომ ცნობილი არის და ამიტომ აღარ განვარდე მისი ყველაფერი. აი ეს რომ ნახა ოლიმპიადაზე, მითხრა კიდეც, მუთუ ენერ არ ეშველება ამას რამე, არ შეიძლება რაღაცა დაერქვას და რაღაც ისო და ზუსტად მე უკვე შეკრულიც ხონდა, უკვე გაკეთებულიც კი იყო ცეკვა და ვფიქრობდი კიდეც რა დაერქვა, რა დაერქვა. და განაპირობა, იცით რა, ბატონო ანზო, ეს განაპირობა სიმღერა, აი თუ გახსოვთ თქვენ, აი ასეთი მიმღერება არის, შევარდენი გადმოფრინდა ბრეშუმის ბუდიდანა და ასე შემდეგ. მე ახლა ტექსტი არ მახსოვს, ის ესე ფიოგოშენის არამოა გულიდანა. მერე ჩვენ მივეჩით ქალ საპასუხოდ, ადრე ეს არ იყო, მამაკაცები მღეროდენ ამას მარტო. ხო, და აი ეს
დაუკავშირა გამომხევი აქედან განდა განა თანდა თანა იქიდან აქედან კიდევ განდა განა განდა განა გამომხევი და აი ეს გადავწი თვითონ მე მოძრაობებიც იყო იცით აი ეს ილეთები იყო აი განიციარული იყო უფრო მეტად იცით თუ სადღაც ბრუნიკეთებოდა იქვე განიცვლა მიყვებოდა იცით ქალიც ესე განით მოძრაობას აკეთებდა და აი ამან უფრო მართალი კითხრა ამან უფრო განაპირობა რომ დაერქვა განდაგანა